მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ნათელმხილველის ტარო, ესე ქვია თეო ნათელმხილველის ტარო. Და საუბრობთ ასეთ თემაზე: უახლოესი 6 დღე. Თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი გეგმები, თქვენი მიზნები, წყალქვეშა დინებები, ნეგატიური ასპექტები, პოზიტიური ასპექტები. Როგორ უნდა შეხვდეთ აი ამ ასპექტებს? გაფრთხილებები, მითითებები, რაც ექნება ტაროს. უნდა გაითვალისწინოთ თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინათ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია და თქვენთვის იყოს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა მომენტში. Შეიძლება გაგახსენდეთ კიდევაც უახლოეს 6 დღეში რაღაც ისეთი სიტუაცია შეიძლება შეიქმნას, რომ გაგახსენდეთ აი ჩვენი დღევანდელი აი ეს გაშლა. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები. გამოწერეს ღილაკის გვერდით არის ზარის პატარა ღილაკი, ისიც მონიშნეთ, რომ ყოველ ვიდეოს ატვირთვის შემთხვევაში თქვენ მოგივათ შეტყობინება. Ai acest nairat cu un argamoc cebat, ai acest informația. Te iknebit sul sakmis qulshi. Getili, davitskut. Uakhlovsi 6 dghis pozitiuri da negativuri aspektebi. Nakhot aba, rogor khedavs. Rogor khedavs uakhlovs 6 dghes. Tventan mimartebashi nakhot. Pozitivuri da negativuri aspektebi. Ki batono, ak amo gamochda pirvel rikshi gasatvalistsinebeli ikneba, chota iseti negativuri aspektebi. Ratkomanda negativuris gareshe pozitivuri ar ikneba da pozitivuris gareshe negativuri ar ikneba, kho? Pozitivurs chven ver davafasebdit rom ar iqos negativuri aspektebi. Esi ar ari? Amitom negativurits autsilebelia. Pozitivurtan ertat. Imisatvis rom chven davafasot pozitivuri aspektebi. Ese igi uakhloesi 6 dghis negativuri aspektebi ase chans. Nu ragatsa safikralshi khart, rogor moiktset. Ragatsa titkos gamosavals ver khedavt. Ver khedavt. Titkos ari ragatsa ori variantis tsinashet gekhart. Ara gamosavals ver khedavt kera ori variantis tsinashet gekhart. Ori variantis ai eseti da ver gadagiqvediat. Romeli airchiot. Amas tu airchevt, შეიძლება ისეთი რამე მოხდეს, რაც არ მოგეწონებათ. Ამას თუ აირჩევთ, შეიძლება აქაც რაღაცას ხედავთ, ხო, რაღაცა თქვენთვის მიუღებელს. Ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ უახლოეს 6 დღე რაღაც აი ეს ნეგატიური ასპექტები როგორ ჩანს, ის თავის ადგილების. Რაღაცა სიტუაცია აგადგიებთ თავს, აი ამ ფიქრებში, ფიქრებში მიდიხართ, როგორ მოიქცეთ აი ამ სიტუაციაში, რანაირად მოიქცეთ ამ სიტუაციაში. Და აი ეს სიტუაცია ეხება ფინანსებს, საქმიანობას, თითქოს სამსახურს. მოდით ნახოთ აბა. ეხლა ვნახოთ, შევეკითხოთ 78 კარის დასტას. მეტი წამით. 78 კარის დასტა. აი ესე გამოიყურება. ეს დასტა 78 კარი, ძვირფასი დასტა, ძვირფასი ადამიანის ნაჩუქარი და ძალიან მიყვარს. Ესეც და ესეც, აი თეო ნათელმხილველის დასტაც, ერთი და იგივე ქალბატონმა მაჩუკა და კიდევ მაქვს ერთი დასტა. ხო. ხო და ესე იგი, რაზე ვსაუბრობდით? 78 კარის ტარო. ეხლა მინდა მე შევეკითხო, აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, რა გამოსავალს თავაზობს 78 კარი? Ანუ გამოსავალი, ხო? თითეული არკანი. Ეს არის საიდუმლო ინფორმაცია და გამოსავალს გვთავაზობს, თუ როგორ მოვიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. ინფორმაციას გვთავაზობს. ჩვენ ამ ინფორმაციით ვართ გაძლიერებული და გაფრთხილებული. ეხლა ვნახოთ, აი აქ, აი ამ სიტუაციაში, უახლოეს 6 დღეში ჩანს რაღაც უკმაყოფილება, რაღაც თითქოს საგონებელში ხართ, რომელი ვარიანტი აირჩიოთ, ის თუ ეს, ეს თუ ის. აბა ვნახოთ, რას გვთავაზობთ 78 კარის ტარო ამ სიტუაციაში.
აი აქ ჩანს იმპერატრიცა. ესე იგი ეს გაშლა არის ქალბატონებისთვის, არ მითქვამს. Თქვენ ჩანხართ აქ გაძლიერებული, ძლიერი, ჭკვიანი, დიპლომატი ქალი და თქვენ არ გაგიჭირდებათ ამ სიტუაციაში ძალიან ისე კარგად, კარგი და ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმა. Აბა ვნახოთ კიდევ რას გთავაზობს. Შემდეგი კარი ვნახოთ. Შემდეგი კარი. Ჩანს თასების დედოფალი. Თქვენი ფიქრი ჩანს. Კი ბატონო, თქვენი ფიქრი ჩანს, როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში. Როგორ? Მაგრამ თქვენ დედოფალი ხართ. Უკვე გამარჯვებული ხართ ამ სიტუაციაში. Რაღაცა პოზიციები გიჭირავთ თქვენ უკვე ამ პოზიციაში და თქვენ არაფერს არ უნდა გეშინოდეთ, იმიტომ რომ თქვენ დედოფალი ხართ, თან იმპერატრიცაც, დედოფალიც. Ნუ წარმოიდგინეთ რამხელა სიძლიერეებია ხო თქვენს, თქვენს მხარეს, თქვენს ხელში. Აბა ვნახოთ კიდევ ამოვიღოთ, აბა კიდევ რას გვეუბნება. Აქ ჩანს ხმლების რაინდი, წინააღმდეგობა, წინააღმდეგობა რაინდის, ესე იგი, წინააღმდეგობა ახალგაზრდა მამაკაცთან. Ან რაღაცა სიტუაციასთან, რომელიც გეწინააღმდეგებათ. Აი ეს განერვიულებთ, ეს გაფიქრებთ, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. Აი ამ თეოს, ნათელმხედველი თეოს ტაროშიც ეს გამოჩნდა, პაჟი. Და აქაც ეს გამოჩნდა. ხმლების რაინდი, მამაკაცის სახით, რომელიც გეწინააღმდეგებათ. Რომელიც არის ჩასაფრებული თქვენთან, იცით, თქვენ ცხოვრებაში ჩასაფრებულია, რომ რაღაცნაირად შეგიშალოთ ხელი, აი წარმატებაში, სიხარულში, თავისუფლებაში. შეგნებულად აკეთებს ამას, იცით, შეგნებულად აკეთებს, რომ თქვენ გამოგიყვანოთ წყობიდან, გაგანერვიულოთ, შეგიზღუდოთ თავისუფლება, აი რაღაც ასეთი. Აბა ვნახოთ ერთი რაუნდა ამ პიროვნებას. Რაუნდა, აბა აქ შევეკითხოთ ახლა ამას. ინასარ მეტყველის ტაროს შევეკითხოთ, აბა რა უნდა ამ პიროვნებას თქვენგან. თქვენ მაინც ძლიერი ჩანხართ, ძლიერი ქალბატონი ჩანხართ, დედოფალი ხართ აქ ბოლოს და თან იმპერატრიცა. აბა ვნახოთ, თქვენ ვერაფერს ვერ დაგაკლებთ ეს პიროვნება. Ვინ არის ეს პიროვნება? Ამ პიროვნებას უნდა თქვენთან ლაპარაკი, იმიტომ რომ ეს სხვანაირად ვერ მოისვენებს, ეს სხვანაირად ვერ დამშვიდდება. ლაპარაკი და უნდა დაელაპარაკოთ. დიალოგის გზით ბევრი რამის მოგვარება შეიძლება, ბევრი რამის. თქვენ შეგიძლიათ დიპლომატიურად, წყნარად ეს ადამიანი დაამშვიდოთ. თქვენ შეგიძლიათ. აბა ვნახოთ ეს საუბარი როგორ წარიმართება. ეს საუბარი როგორ წარიმართება. არ გირჩევთ რომ სიმკაცრე გამოიჩინოთ? არ გირჩევთ. სიმკაცრით ვერ დააწყნარებთ ამ ადამიანს. Упро дипломатиური სითბო, სითბო თბილი, თბილი და ლაპარაკი და მიმტევებელი. კი ბატონო, ეს ადამიანი აგრესიული ჩანს და ამ პიროვნებასთან სხვანაირად ვერაფერს ვერ გააწყობთ, თუ არა მეგობრული და ძალიან ცეთი თბილი საუბარი. დაიმახსოვრეთ ეს ჩემგან. Და ტაროსგანაც როგორც რჩევა. ესე იგი, ჩვენ რა ვთქვით? Ეს არის პოზიტიური კი არა და ნეგატიური ასპექტები უახლოვესი 6 დღის. Აქ ჩანს თქვენი სიტუაცია და აი ეს პიროვნება დგას თქვენს გზაზე. გეღობებათ აი ეს პიროვნება, რომელიც გიშლით ხელს, მამაკაც. ეხლა ვნახოთ პოზიტიური ასპექტები. 6 დღის პოზიტიური ასპექტები. აბა ვნახოთ, ნეგატიურზე ხო ვისაუბრეთ, ეხლა პოზიტიური ვნახოთ. Pozitivuri aspektebi vnakhot, pozitivuri, pozitivuri aspektebi, pirveli vi arkani amovida, pentaklebi, monetebi, agretve ragatsa gza chans, romelis tsarmatebisken midis, samqaros shetsevna chans da sheliba itkvas tkveni mel khelmeuret dabadeba, imkhela dit sikharuls ghebulobt, otkhianis kvertkhebtan ertat khat, ragatsa survilis asruleba. Ai nakhet ეს უნდა გაჩვენოთ. დიდი სიხარული, სურვილის ასრულება, პოზიტიური ასპექტები უახლოესი დღეების.
უახლოესი 6 დღის შედგა პროგრამა. Რაღაც საკითხში გამარჯვება, მიზნის მიღწევა, თქვენი კმაყოფილება, დიდი სიხარული. Ai ხელმეორედ დაბადების ტოლფასი, რაღაცა, რაღაცას მიაღწევთ, რაღაცა ცუდი მთავრდება, წარსულში გადადის ის ცუდი და რაღაც კარგი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. Და ეს იცით ხანგრძლივი, ხანგრძლივი ლოდინის მერე იცით, რაღაცა სტაგნაციური პერიოდის მერე დგება ეს. Anu tkveni tsarsuli chans rogorc stagnatsiuri periodi. Titkos tkveni pirovnebis momtsipeba gaxta, ragatsna tkveni pirovnebis mentalurat ganvitareba, ragatsa saphekhurebze akhvedit titkos magla da magla. Ragats ai am gansatsdelebis dakhmarebit, ase vtkvat. Gansatsdelebis sashualebit. Gansatsdeleb chven kho gvekhmareba sulierat rom ganvitardet, kho esia mentaluratro ganvitardet. Ai es aris zustat. Gvadzlierebs sulierat da vchqiandebit da sibzne gvemateba. Aba vnakhot ekhla ras gvtavazobs 78 karis taro uakhloves 6 dgheshi. Ra upro misaghebi ikneba tkventvis, rogori mokmeteba, rogor sheaghebdit karebs, ai rogor gaxsnidit, ai am როგორ გითხრათ, წინააღმდეგობებს როგორ გადალახავდით რისი დახმარებით. Აბა ვნახოთ ეს რა არის. Სიბძნე. კი ბატონო, ბუნებრივია, ეს არის სიბძნე, ცხოვრებისეული სიბძნე. გაძლევთ თქვენ ამის საშუალებას. Წარსული გადის თქვენგან ძალიან ისე საფუძვლიანად და ძალიან კარგად. Შეგიძლიათ მხოლოდ გაიხსენოთ ხოლმე, იმიტომ რომ 6-იანის თასები ჩანს, 6-იანის თასები, ეს არის უკვე წარსულზე ფიქრი, მეტი არაფერი, რომ წარსულში გადადის ჩვენი რაღაცა სულიერი ტკივილი და ასე შემდეგ, მაგრამ ბევრი არი ფიქროთ, ეს არის მხოლოდ წარსული, რაც მოხდა წარსულში გადავა, ეს რაც მოხდა ცუდი ყველაფერი წარსულში დარჩა და ვნახოთ შემდეგ რა ხდება. Ai acțiuns hutianist tasebi. Hutianist tasebi. Tkve ragața goniatrom dasruda. Amaze nerviulopt. Akari gamosavali. Ubraut tkvens mokmedebashia, tkvens logikur da tkvianur mokmedebashia gamosavali. Drohulat unda imokmedot. Arari saciru ak sxebis dakhmareba. Tkven tvitonat shegizliat nabijebis gadadgma da am qvelapris gamostoreba. Ai ak chans atianis kvertxebi sasutsarqvetilebashi nuvardebit. Sheileba tken atsvebit ragatsa sakmes da indomebt ragatsas teli guli da sulit, magram imasats daufiktit ramdenat mishnelovania da sajiro es tkentvis. Sheileba sulats ar iqos mishnelovania da sulats ar iqos sajiro. Tken goniat rom ragatsa shans kargavt, ara. Tu kargavt is Asta კარგი იქნება, იმიტომ რომ ვინც გადის და რაც გადის ჩვენი ცხოვრებიდან, სამყარო თვლის ასე საჭიროდ, რომ ეს უნდა მოხდეს ესე. Რაც არ უნდა მოინდომოთ თქვენ, ესენი ეს ყველაფერი მაინც ხდება, იმიტომ რომ სცენარს ჩვენ ვერ ვცვლით. Ჩვენ ვცვლით მხოლოდ ვარიანტებს. Სცენარი უკვე დაწერილია ბედის მწერლის, ასე ვთქვათ, ბედის მწერის მიერ. Აი ეს ბედის წერა, რასაც ქვია. Თქვენ ამ სცენარს ვერ შევცვლით, ჩვენ შევცვლით მხოლოდ ვარიანტებს. Ეს შეგვიძლია. Შევცვალოთ კურსი ჩვენი ცხოვრების აქეთ თუ იქეთ და აი ასე. Და აი ეს კურსი, ამ კურს უკვე თქვენ თვითონ ირჩეთ, გესმით? Აი რაღაც პოზიტიური ვარიანტები, აი ესე. Უფრო უნდა გაამდიდროთ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ ჩვენ თვითონ. რეჟისორები, სცენარისტები, ოპერატორები, როგორც ვხედავთ სიტუაციას, ისეთი იქნება. Ra ra kursit svedavt, ai iseti ikneba. Rasats vaskhivebt, imas vghebulobt. Razedats vfikrobt, ik vimqopebit, vizedats vfikrobt, mastan vimqopebit. Ai aseti ragatsebi unda gakhsovdet. Es ari samqaros dauzereli kanoni. Da vnakhot aba Theo Nathelmkhivelis taro ras gvetqis. Uakhlovis 6 dgheshi ras girchevt. Uakhloves 6 dgheshi ras girchevt, aba vnakhot Nathelmkhivelis taro. Ras girchevt.
ძალიან ბევრსაც ნუიდარდებ, ძალიან ბევრს ნუიფიქრებ, იმიტომ რომ ყველაფერი მაინც ისე მოხდება, როგორც არის დაწერილი, ასე ვთქვათ, ბედის ხაზზე. თქვენ შეგიძლიათ მხოლოდ მეტი პოზიტივით აღივსოთ, იმიტომ რომ დიდი წარმატება გელოდებათ თქვენ პირადად ფინანსურ საკითხებში. ფინანსურ საკითხებში. შეიძლება ახლა ვიღაცამ თქვას, რომ ფინანსურ საკითხში არ მაინტერესებს, მე რომანტიკულ საკითხში მაინტერესებს. კი ბატონო, იმასაც შევეკითხები, მაგრამ ფინანსური მხარე ჩანს ძალიან კარგი. ახლა რომანტიკული ვნახოთ. რომანტიკული ასპექტები ვნახოთ. უახლოეს 6 დღეში როგორ ხედავთ რომანტიკული ასპექტები. Ara, romantiul aspectul tanta ca și revit movitan, citel de șau briliantebs, romelic, semns pasuhs, ai soret și oare bulepse, ke smit, movitan echlave. Ai, tkentis, celen sa oare li daro, mevici rom, ke oare sa mokson test daro, este movitane, este asta, da, echla și vechit hot, uahlosi e cu sitre, da, როგორ ხედავს თქვენს რომანტიკულ ურთიერთობას კონკრეტულ პიროვნებასთან? ნახოთ აბა. ფინანსურად გიმართლებთ და აბა ნახოთ ერთი რომანტიკულ ურთიერთობაში რა ხდება. აქ რა ხდება, ნახოთ. აჰა, თქვენი შეხვედრა და საუბარი რომანტიკული ურთიერთობა, თქვენ ჩანხართ შეყვარებული, სათნო, მზრუნველი, კეთილი. Apa vnachot emociuri, gulgaxnili, magram amurtiertobashi ari mesame pironeba, romelic khels gishlit da chota diskomfortia am mesame pironebiskan. Apa vnachot ese igi tkveni ert aha, ragats situatsiashi mokhtebit, zalyan ise sasurvel situatsiashi nakhet, sasurveli sheleba amkhanagebis tsre iqos, sheleba ojakhuri tsre iqos, ojakhebis doneze. Ჩანხართ თქვენ შეყვარებული, თქვენ ორი შეხვედრა, ნახეთ, თქვენ ორი შეხვედრა და აი ესეთი სიტუაციები ჩანს. ნახოთ ახლა მოკლედ შევეკითხოთ, იმიტომ რომ ეს მაინც საჯარო გაშლაა. მოკლედ შევეკითხოთ, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა და დავასრულოთ ასე. Adam, თქვენ ჩაფიქრებული პიროვნებისთვის პრიორიტეტული არის მონეტები, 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 ფინანსები, ფინანსები, ფინანსები. Ეს არის სერიოზული პიროვნება, შემდგარი პიროვნება და მისთვის პრიორიტეტი არის ფინანსური მხარე, რომ იცოდეთ ჩემო კარგო. თქვენ მოსწონხართ, რა თქმა უნდა, აბა თქვენს მიმართ განწყობა მისი, თქვენ მისთვის ხართ სერიოზული გოგო, სერიოზული ქალბატონი. Ვაცრავთ, სერიოზული ქალბატონი. Da, ეს პიროვნება წამოვიდა, აი ესეთ შემდგარი პიროვნება, სერიოზული, შესანიშნავი, ეს არის ჩემი საყვარელი მამაკაცი. ფანი ვარ ამ კაცის. რატომ იცით, ეს არის ჭკვიანი, კარგი мама, შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი შვილი თავისი მშობლებისთვის, ეს არის ძალიან ძალიან კარგი კაცი. აი ესე თქვენს გვერდით დავსვი ეს პიროვნება. უახლოეს 6 დღეში არ არის გამორიცხული, რომ მოხდეს აი ასეთი პიროვნების გაცნობა. Მაგრამ თუ არ მოხდება ამ 6 დღეში, უახლოეს პერიოდში აუცილებლად მოხდება, იმიტომ რომ აქ ესე ჩანს. აქ ესე ჩანს შემოკარგებო. Ну, თქვენ თვითონ განსაჯეთ, ვისზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვის მიესადაგა, ვის ცხოვრებას მიესადაგა, ვის ცხოვრებასთან უფრო ახლოს იყო აი ეს ჩემი ნათქვამი, ჩემი ეს ინფორმაცია, რაც წავიკითხე თქვენთვის. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, შემოკარგებო ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. უშუალოდ თქვენ თვითონ შეეკითხებით ტაროს, ჩაეკითხებით, შეეკითხებით და მიიღებთ პასუხებს.
აი ასე მუშაობს ტარო ჩვენთან მიმართებაში. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, მომწეროთ. Იქვე ჩავნიშნავთ დროს და საათს და იქვე დაგირეკავთ ვიდეოს არის საშუალებით. Minda gisurot წარმატება. Ჩვიდობიანი კვირა ქონოდეთ, ჩვიდობიანი აი ეს მომდევნო 6 დღე ქონოდეთ და არა მარტო 6 დღე. Მომავალი ჩვიდობიანი და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.